გამარჯობა, ჩემი სახელი ნამია და მე ვარ ებრაული რაბინი ისრაელის შვილებიდან. ებრაელი ვარ იუდას ტომიდან, რომელიც არის ისრაელის ერთ-ერთი ტომი. მოდით, ვისაუბროთ 7 უნივერსალურ კანონზე. ნოჰის 7 კანონს. ეს 7 კანონი მოდის თეორიის წიგნიდან, მაგრამ ისინი არ არიან წერილობითი კანონის ნაწილად. ისინი იქ მხოლოდ მინიშნებით არიან წარმოდგენილი. ამ კანონების ახსნა შეგიძლიათ მოიძიოთ წერილობითი ტრადიციაში. წერილობითი ტრადიცია გადაეცა თაობიდან თაობას. წინასწარმეტყველ მოსეს მიერ, რომელიც მშვიდობით მიიღო ღმერთისგან თეორიის წიგნის სინის მთაზე. სინის მთაზე მოსემ მიიღო წერილობითი კანონი და წერილობითი ტრადიცია. წერილობითი ტრადიცია განმარტავს. წერილობით კანონს ასევე განმარტავს 7 მცნება ყველა ადამიანისათვის, რომლებიც ასევე ცნობილია, როგორც ნოჰის 7 კანონი. ნოჰი იყო ადამიანი, რომელმაც გადარჩა წყალდიდობას. როდესაც ღმერთი გაბრაზდა ადამიანებზე და დაფარა მსოფლიო წყლით და მოკლა ყველაფერი, რაც იყო. ცხოვრობდა მიწაზე. მხოლოდ ნოჰი და მისი ოჯახი და ის ცხოველები, რომლებიც მან მოიყვანა კიდობანში, არ მოკვდნენ. ნოჰი ააშენა ეს კიდობანი, ეს დიდი გემი, ღმერთის მიერ მიღებული მითითებების მიხედვით. ყველა ადამიანი იცინოდა ნოჰიზე, მხოლოდ იმიტომ, რომ მან ააშენა კიდობანი, ეს დიდი გემი. ნოჰი მათ უთხრა, რომ დიდი წვიმა იქნებოდა, წყალდიდობა, რომელიც მთელ მსოფლიოს წაიღებდა. ეს მთელი ისტორია წერილობით კანონშია წარმოდგენილი. მსოფლიოში ბევრი ადამიანი იცნობს ამ ისტორიას, მაგრამ რაც ბევრ ადამიანს არ იცის, არის ის, რომ წყალდიდობის შემდეგ, როდესაც წვიმა დასრულდა, ნოჰი გამოვიდა თავისი ოჯახის ყველა წევრთან და იმ ცხოველებთან, რომლებიც იყვნენ კიდობანში. ნოჰიმ მიიღო 7 კანონი, მცნება ღმერთისგან, 7 კანონი მთელი მსოფლიოსთვის. და რადგან ყველა ადამიანი, ვინც დღეს მსოფლიოში არის, სინამდვილეში მოდის ნოჰიდან, რომელმაც გააგრძელა ადამიანების არსებობა მსოფლიოში. ამ კანონებს უწოდებენ ნოეს შვილების 7 კანონს და ეკუთვნის მთელ მსოფლიოს და არა მხოლოდ ისრაელის შვილებს, ებრაელებს. ისრაელის შვილებს, ებრაელებს აქვთ 613 კანონი, ცნება, რომლებიც ვალდებულებას აკისრებენ ჩვენ, ებრაელებს. მაგრამ მთელი მსოფლიოს ხალხი უნდა დაიცვას ნოჰის 7 კანონი, რომელიც მან მიიღო, როდესაც გამოვიდა კიდობნიდან და როგორც ვთქვი, ეს კანონები არ არის ახსნილი წერილობით კანონში, ისინი ახსნილია საუბრის ტრადიციაში. დღეს ჩვენ ვაპირებთ ამ მნიშვნელოვანი 7 კანონის ახსნას, რომლებიც ჩვენ ყველამ უნდა დავიცვათ. უბრალოდ მოусმინეთ და მიიღეთ ისინი საკუთარ თავზე. არა იმიტომ, რომ მათ ბევრი ლოგიკა აქვთ, არამედ იმიტომ, რომ ეს არის ის, რაც უნდა გააკეთოს ხალხმა. რადგან წერილობითი ტრადიცია გვასწავლის ამას, მთელი წერილობითი ტრადიცია მოდის ღმერთისგან. იმიტომ, რომ თეორია გვასწავლის ასე. მთელი თორა ღვთისგან მოდის. ღმერთი გვასწავლის, რა უნდა გავაკეთოთ. და არა, წერილობითი კანონი არის ღმერთის სიტყვები, წერილობითი კანონი გვასწავლის, რა უნდა გავაკეთოთ. როგორც ვთქვი, არსებობს საუბრის ტრადიცია და ჩვენ უნდა მივიღოთ ეს კანონები საკუთარ თავზე. იმიტომ, რომ ისინი მოდიან წერილობითი კანონისგან და სინამდვილეში მოდიან ღმერთისგან. ეს კანონები მიიღო ნოჰიმ. მინდა ავუხსნა ნოჰის 7 კანონი და როგორ მოაქვს მათ მშვიდობა მსოფლიოში. როგორ აუმჯობესებს ისინი ურთიერთობებს ქვეყნებს შორის და ხალხებს შორის. ასევე სხვადასხვა ხალხების შიგნით. ეს არის პასუხი, რომელიც წერილობითი კანონი გვაძლევს მსოფლიო მშვიდობისთვის. თუ გვინდა, რომ ასეთი მსოფლიო მშვიდობა იყოს, ეს შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, როდესაც მოусმენთ ღმერთის სიტყვებს, რომლებიც წერილობით კანონშია ჩაწერილი. და ეს 7 კანონი არის კანონები, რომლებიც ყველა ხალხმა და სახელმწიფო უნდა დაიცვას და მიიღოს საკუთარ თავზე. ქვეყანა, რომელიც ამ კანონების მიხედვით იმოქმედებს, ძლიერი ქვეყანა იქნება და ეს არის ღმერთის მიერ მიცემული დაპირება. ასეთ ქვეყანაში ნამდვილად იქნება მშვიდობა. ასეთი ქვეყანა მიიღებს ყველა კურთხევას ღმერთისგან და როდესაც მივალთ განკურნების დროს, როგორც ყველა წინასწარმეტყველი ამბობს, ეს თაობა არის ბოლო თაობა. ბოლო თაობა გაწვდილი და პირველი თაობა განკურნების. ყველა ადამიანი, ვინც მიიღებს ამ 7 კანონზე პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ ისინი მოდიან წერილობითი კანონისგან და ღმერთისგან. ღმერთმა ისინი ყველას მისცა, არა მხოლოდ ერთ ხალხს. ეს ყველაფერი წერილობით კანონშია ჩაწერილი. და ვინც ამ კანონებს დაიცავს, მას აქვს წილი განკურნებაში, სრულ განკურნებაში. განკურნება ძალიან მალე მოვა.
დღეს მინდა ცოტა ავუხსნა ამ შვიდ კანონზე. ღმერთის დიდების დახმარებით. პირველი კანონი. არ შეიძლება მუშაობა კერპებზე. ჩვენ ვუჯერებთ მხოლოდ ერთ ღმერთს. ის არის ერთი და სხვა არ არის, მაგრამ ეს რას ნიშნავს სინამდვილეში? არ უნდა ვხატოთ ღმერთი, არ უნდა ავხსნათ ის ფორმით. ღმერთს არ აქვს ფორმა, არ აქვს სხეული. ღმერთი არის რაღაც, რაც ადამიანებს არ შეუძლიათ გააზრონ მისი სიდიდე. თუ ვინმე თაყვანს სცემს ქანდაკებას, ან თუ ვინმე ფიქრობს, რომ არსებობს ადამიანი, რომელიც ღმერთია, ეს არის აკრძალული. დღეს არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ფულის ძალა და საკუთარი ძალა მნიშვნელოვანია და ასევე ფულისა და ძალის მიღწევა, ღმერთის წინააღმდეგ წასვლა. არსებობენ ადამიანები, რომლებიც ეძებენ თავიანთ სურვილებს, როგორიცაა ჯამა, სმა, სიამოვნება, პატივი და კიდევ ბევრი სხვა რამ. ჩვენი რწმენა არის ის, რომ არსებობს ერთი ღმერთი და ჩვენ მისი მსახურები ვართ, არა არაფრის სხვა. ჩვენ შეგვიძლია გვჯეროდეს ღმერთის, მაგრამ ნამდვილად არ ვიცით, რას ფიქრობს ან იცის და უნდა ვიხოთ უბრალოები ღმერთთან, რადგან ჩვენი გაგება მისი შესახებ შეზღუდულია. ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ სამყაროს და ვნახოთ ყველა საოცარი რამ, რაც ღმერთმა შექმნა და აკეთებს. მაგრამ ნამდვილად არ უნდა გავიგოთ. ღმერთი იყო ყველაფრის წინ, რაც შექმნილია და იქნება კიდეც შემდეგ. ღმერთი იქნება მარად. ჩვენ ხვდებით, რომ ღმერთი აძლევს სარჩოს სამყაროს, ცხოვრებას, აძლევს მთელ სამყაროს. ღმერთი აკვირდება მთელ სამყაროს, მაგრამ ჩვენ, ადამიანები, ნამდვილად ვერ ხვდებით ღმერთს. ტორას წიგნი გვასწავლის, როგორ უნდა შევინარჩუნოთ სამყაროს კანონები. ტორას წიგნი ასევე გვაფრთხილებს, რომ არ უნდა ვემსახუროთ კერპებს, არ უნდა გავაკეთოთ სურათები, არ უნდა ვთაყვანს ვიღაცას, გარდა ღმერთისა. ასე რომ ეს იყო ნოჰის პირველი კანონი და ვინც მას დაიცავს, იმაზე კურთხევა მოვა. ნოჰის მეორე კანონი არის. ღმერთისა და მისი სახელის წყევლა აკრძალულია და ეს არის წმიდათა შეურაცხყოფა. ჩვენ მხოლოდ უნდა ვადიდოთ ღმერთი, მაგრამ რას ნიშნავს ეს? რა ნიშნავს წყევლა? არსებობს მარტივი გზა, რომელსაც ყველა ადამიანი ხვდება, რომ არ შეიძლება წყევლა. მაგრამ ზოგჯერ ჩვენს ცხოვრებაში ვეძებთ ვინმეს, ვინც დამნაშავეა იმაში, რაც ცხოვრებაში ხდება. ჩვენ გაბრაზებულები ვართ იმის გამო, რაც ჩვენთვის მოხდა. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ყველაფერი, რასაც ღმერთი აკეთებს, კარგია. ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ჩვენი რწმენა, რომ ყველაფერი, რასაც ღმერთი აკეთებს, არის ჩვენი სიკეთისთვის. რწმენა არის ის, რაც გვაძლევს ძალას და სიმშვიდეს, როდესაც ვხვდებით სირთულეებს. დაბლა და ლანძღავს ადამიანი თავის გასაჭირში, მაგრამ ეს არ არის სწორი მოქცევა, რადგან ეს მხოლოდ აძლიერებს უარყოფით ემოციებს და არ გვაძლევს საშუალებას ვიპოვოთ გამოსავალი. რწმენა გვაძლევს იმედს და შესაძლებლობას, რომ ვიპოვოთ პოზიტიური გამოსავალი ნებისმიერი სიტუაციიდან. და ღმერთი მართავს სამყაროს მოწყალებით, რათა ბოლოს ყველა ჩვენგანი იყოს გამოსწორებული და კარგი. მეორე კანონის კიდევ ერთი რამ არის, რომ არ შეიძლება ადამიანების წყევლა ღმერთის სახელით, არ შეიძლება მისი სახელის გამოყენება ამისთვის. მესამე კანონია, რომ მკვლელობა აკრძალულია და სხვის სიცოცხლეს პატივი უნდა სცეს. თუნდაც ის სხვა ქვეყნიდან ან სხვა ტომიდან იყოს. ჩვენ ვხედავთ, რომ არიან ადამიანები, რომლებიც კლავენ დღეს ძალიან ცუდი ოხთის თვალში. ტორას გვავალებს, რომ არ უნდა ავიღოთ სხვისი სიცოცხლე. ეს კანონი ასევე გათვლილია ღმერთის მიერ ისრაელის ხალხისთვის სინაის მთაზე. ეს არის კანონი, რომელიც თითოეულ ჩვენგანს შეუძლია დაიგოს, ბევრი ახსნა განმარტების გარეშე. მაგრამ მთავარი საკითხი არის კანონის შესრულება. არა იმიტომ, რომ ეს მეჩვენება სწორად, რადგან ხვალ ეს შეიძლება მეჩვენოს სწორად. არამედ იმიტომ, რომ ეს კანონი არის ღმერთის მიერ. ეს კანონი წერილია ტორაში. მე არ ვსაუბრო ბონზე. როდესაც ვინმე მოდის, რომ მოგკლას და შენ კლავ მას, ან როდესაც იცავს საკუთარ თავს, ან სხვებს, მაგალითად თუ ხდება ტერორისტული თავდასხმა. არ შეიძლება მოკლა არც ერთი ადამიანი. თუ ვინმე რაღაცას აკეთებს, წაიყვანე ის სასამართლოში. სასამართლო მოაგვარებს მას. ნუ გადაწყვეტ, რომ შენ ხარ მსაჯი და აიღებ სხვის სიცოცხლეს. ასევე საკუთარი სიცოცხლის აღება და თვითმკვლელობა არის აკრძალული. არავის აქვს უფლება აიღოს სხვისი სიცოცხლე. არც საკუთარი. არ დააზიანოთ სხვები და არ დააზიანოთ საკუთარი თავი.
აქ არის მეოთხე კანონი, აკრძალული ურთიერთობები. ყოველ ადამიანს უნდა პატივი სცეს ქორწინებას. ქალმა უნდა პატივი სცეს ქმარს, ქმარმა კი უნდა პატივი სცეს ცოლს. ქორწინება წმინდა რამაა. არ შეიძლება ქორწინების გარეთ სექსუალური ურთიერთობების ქონა. არ შეიძლება სექსუალური ურთიერთობები მამაკაცსა და მამაკაცს შორის, ან ქალსა და ქალს შორის. აკრძალულია სექსუალური ურთიერთობები ოჯახში. ღმერთმა დაგვიფაროს ძმასთან, ან დასთან, დედასთან, მამასთან, შვილთან, ქალიშვილთან. აკრძალულია სექსუალური ურთიერთობები ცოლად მყოფ ქალთან, ან ქმრად მყოფ მამაკაცთან. არ შეიძლება სექსუალური ურთიერთობები ცხოველებთან. ეს ყველაფერი ისაა, რაც ტორა არ ნებადართავს. ჩვენ უნდა პატივი ვცეთ ტორას. ტორა გვიხსნის, რომ ჯანსარი ურთიერთობა ქმარსა და ცოლს შორის არის აუცილებელი. ეს არის სწორი სისტემა. თქვენ შეგიძლიათ თავად ნახოთ, რომ ხალხები და ქვეყნები, რომლებიც არ პატივს სცემენ ამ კანონებს, კარგავენ ყველა იმ კურთხევას, რაც აქვთ. მათ აქვთ ომები და უამრავი პრობლემა. და ეს პრობლემები წარმოიშობა, რადგან ამ კანონებს არ იცავენ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიგოთ, რამდენად საფუძვლიანია ეს კანონი. ეს არის გზა, რომელიც უნდა იყოს ღმერთის გზა. ნოჰის მეხუთე კანონი. არ უნდა მოიპარო და პატივი უნდა სცე თითოეული ადამიანის ქონებას. თუ რამე ჩვენ პარტნიორს შეგვიძლია მივცეთ ეს ვინმეს. შეგვიძლია გავყიდოთ და გავაკეთოთ რაც გვინდა, რადგან ეს ჩვენი საკუთრებაა. ჩვენ არ შეგვიძლია ავიღოთ რამე ვინმესგან, მისი ნებართვის გარეშე. ასეთი რამე წოდება მოპარვა. ტორა გვავალებს, რომ არ უნდა მოვპაროთ. ეს კანონი ჩვენთვის, როგორც ადამიანებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია. ეს კანონი ასევე გაწვდილია ათმწნებაში. მაგრამ ჩვენ ვიცავთ ამ კანონზე, რადგან ეს არის კანონი, რომელიც ღმერთმა მოგცა ტორაში და არ უნდა ავიღოთ ის, რაც არ გვეკუთვნის. ეს შეიძლება იყოს ძალიან პატარა რამ, რაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ არ აქვს მნიშვნელობა. რაღაც, რაც შეიძლება ვინმეს დიდი ხნის განმავლობაში არ გამოუყენებია. და ვთქვათ, რომ ალბათ ისინიაც დაგვთანხმდებიან, რომ გამოვიყენოთ, მაგალითად ფანქარი. ჩვენ უნდა ვიყოთ მგრძნობიარენი სხვების ქონების მიმართ. ვთხოვოთ ნებართვა მათი ნივთების გამოყენებისთვის. არ უნდა მოვპაროთ არაფერი არც ერთისგან. 6 კანონი არის პატივი. ყველა ქმნილების მიმართ, რომელსაც ღმერთი ქმნის. არ შეიძლება ვჭამოთ ცხოველი მის მოკვლის გარეშე. რა ნიშნავს ეს? არ შეიძლება ვჭამოთ ცხოველი, როცა ის ცოცხალია. არ შეიძლება ამოიღო ორგანო ცხოველიდან და ჭამო ის მისი სხეულიდან. ღმერთმა მოგცა ნება, რომ მოვკლათ ცხოველი და ვჭამოთ იგი. ღმერთმა მოგცა ნება, რომ წვიმის შემდეგ ჭამოთ ცხოველები. წვიმამდე, დიდი წვიმის წინ, ადამიანებს არ შეეძლოთ ცხოველების ჭამა და ყველა ვეგეტარიანელი იყო. ტორას მიხედვით, არსებობს გზა, რომ მოკლა ცხოველი, სანამ მას ჭამ. თუ შენ ისრაელის ხალხის წევრი ხარ, უნდა მიხვე ამ გზას. მაგრამ თუ შენ ისრაელის ხალხის წევრი არ ხარ, უბრალოდ უნდა მოკლა ცხოველი, სანამ მას ჭამ. მოსაზრება. არ შეგიძლია მოამზადო ცხოველი, თუ ის ჯერ კიდევ ცოცხალია. თუ ის ჯერ კიდევ ცოცხალია, მომზადების წინ არ უნდა იყოს სასტიკი და ჭამო იგი. მეშვიდე კანონი. კანონების სისტემა. ყოველ ხალხს, სახელმწიფოს, ან ტომს სჭირდება კანონების სისტემა. ღმერთი ამბობს, რომ ყველა ერმა უნდა შექმნას კანონების ნაკრები, რომლითაც ის იცხოვრებს. მკაფიო კანონების გარეშე მსოფლიოში იქნება ბევრი დანაშაული, იქნება ბევრი ომი მსოფლიოში, იქნება ბევრი მწუხარება, ბევრი სევდა მსოფლიოში. და ყველა გააკეთებს იმას, რაც სურს. ყოველ ქვეყანაში უნდა იყოს კანონების სისტემა. კანონების სისტემა უნდა იყოს კარგი, სამართლიანი და ხალხის დაცვა. და ადამიანები უნდა დაიცვან კანონი. ეს კიდევ ერთი კანონი არის ნოვის 7 კანონისგან, რომელსაც უნდა ვიცავდეთ. თუ გვინდა, რომ მსოფლიოში მართლა მშვიდობა იყოს, უნდა ვუსმინოთ იმას, რაც ღმერთი გვეუბნება. ღმერთი ამბობს, რომ უნდა ვიქცეოდეთ ერთმანეთის მიმართ კარგად, როგორც საზოგადოება. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი რამ, რაც უნდა ვიცავდეთ. თითოეულ ჩვენგანს უნდა ახსოვდეს, რომ ღმერთი გვიყვარს და ამიტომ მოგცა კანონები, როგორ უნდა ვიყოთ კარგი ადამიანები იმ სამყაროში, რომელიც მან შექმნა.
უნდა გვახსოვდეს. როდესაც ჩვენ ვიცავთ ამ კანონებს, ჩვენ არ ვიცავთ მათ იმიტომ, რომ ეს ჩვენთვის ლოგიკურად ჩანს, არამედ იმიტომ, რომ ასე ღმერთი სურს. და ჩვენ ვასრულებთ ღმერთის ნებას. ღმერთი გვეუბნება ამის შესახებ, გვიყვება ამის შესახებ, გვავალებს ამას. ღმერთი გვეუბნება ამას. თეორიის წიგნში. ასე რომ ეს არის ნოჰის კანონები. ყოველი ადამიანი მსოფლიოში უნდა დაიცვას ეს კანონები. თეორიის წიგნის მიხედვით ეს არის კანონები, რომლებიც ნოჰმა მიიღო ღმერთისგან, როდესაც ის გამოვიდა დიდი ნავიდან, რომელსაც ეწოდება ებრაულად ტევა. ნოჰის ტევა. იქ ნოჰმა გადაარჩინა თავისი მთელი ოჯახი. და ასე გააგრძელა ადამიანური სახეობა, დიდი წვიმა, წყალდიდობა. მოიკლა ყველაფერი, რაც ადრე იყო ცოცხალი მიწაზე, მხოლოდ ნოჰი და მისი ოჯახი და ის ცხოველები, რომლებიც მასთან იყვნენ გადარჩნელ. 7 კანონი, რომელსაც მთელი კაცობრიობა უნდა იცავდეს. ნოჰმა მიიღო ღმერთისგან და ყოველი ადამიანი და ქალი მსოფლიოში უნდა დაიცვას ისინი, არ აქვს მნიშვნელობა საიდან არიან. გსურთ მართლა მშვიდობა მსოფლიოში. გსურთ მართლა მშვიდობა თქვენ შორის და თქვენს მეგობრებთან. მართლა მშვიდობა თქვენს მეზობლებთან, სხვა სახელმწიფოსთან. დაიწყეთ ამ კანონების დაცვა. ღმერთი მხოლოდ კარგს გვინდა ყველასთვის. დიდი მადლობა და გამარჯობა.